ჩემი ერთ-ერთი მთავარი პირველი ინიციატივა იქნება ის რომ მაქსიმუმ 30 დღით ანუ ერთი თვით განისაზღვროს აფრიკიდან და აზიის ქვეყნებიდან განვითარებადი ქვეყნებიდან შემოსულ უცხოელთათვის ვიზის ეგრეთ წოდებული ვიზის გაცემა თუ ვინმე მოდის საქართველოს დასათვალიერებლად მას ერთი თვე აბსოლუტურად თავისუფლად ეყოფა მეტი დრო მათ არ ეკუთვნით საქართველოში ყოფნის სწორედ ამ მიგრანტებისგან მომდინარეობს საქართველოში ტერორიზმის საფრთხე ჩვენ ვხედავთ გარყვნილების ბუდეებს ტრაფიკინგს ნარკოტიკებით ვაჭრობას და ყველა სიბინძურეს რაც კი კაცობრიობას აქვს რომელსაც აკეთებენ მიგრანტები ჩვენ გვაქვს იმისი საშუალება რომ რუსეთს ვეომოთ ფიზიკური საშუალება გვაქვს ამისი რა თქმა უნდა არ გვაქვს ამის საშუალება და არც არის საჭირო როდესაც ჩვენს მეზობლებს თუნდაც რუსეთს ვანახებთ რომ ჩვენ არ ვართ იარაღი რომელიმე უცხო ქვეყნის ხელში მათ საწინააღმდეგოდ და თუ კი ისინი ამას დაინახავენ ამ შემთხვევაში ნებისმიერი ნორმალური ქვეყანა გადმოდგამს შემხვედრ ნაბიჯს.